გასაცრებად გუშინელი არჩევნების შესახებ შეგიძლიათ ერთ კითხვა? არჩევნთან დაკავშირებით შეგიძლიათ ერთ კითხვა გიპასუხოთ? რამდენად მოგწონთ შედეგები? ვერ გეტყვით ბოლომდე ჯერჯერობით. და რამდენად იმედიანად უყურებთ ამ არჩევნებს? იმედით კი უყურებ, რა თქმა უნდა, იმედის მომგვრელი უნდა იყოს ალბათ მომდან. მე ესე გეტყვით ლექსად, ზიზღის ანთიაკია გოგონა გამჭვარტულია მისგან ცარგვალი. საქართველოს ეხლა როგორ ისმის საქართველოს არ მსურს ამგვარი. გადაპოხილად კი ხოჩორის ცაში ავარდა ნაღმით ჯარგვალი. საქართველოს ეხლა როგორ ისმის საქართველოს არ მსურს ამგვარი. ადრე თუ გვიან ვიხილო მინდა ვე საქართველოს როგორიც მინდა, მე მინდა საქართველოს რომელიც ერთმანეთი უყვარდეს და სიძულვილი არ იყოს ირგვლი. აი ასეთი საქართველოს მინდა. და არჩენები არ მინდა ირბეოდეს და ილახებოდეს ადამიანები. და არ უნდა ეშინოდეს ადამიანებს არჩენებში მისვლის. აი ასეთი საქართველოს მინდა. რო შევწდი პირველ საპრეზიდენტო არჩევნებში რო ოცნებას მივეცი ხმა. 55 წლის ქალი გავხდი და ჯერ არავისი არ მიმიცია. მე ყმა ყოფილი ვიყავი. მე რო არ ყოფილიყავ, მე ხმას არ მიცემდი ოცნებას. გამიგე? ნანობ ჩემს აქციაზე არავისზე ხმა არ უნდა მიმეცა. მიტომ უსამართლობა ჯერ არა გარკვეული. მე ვიციო სამართალი დადგება. ა დრო უნდა. მე მგონი თავება მიიღებს საქართველოს ზონებში, რასაც ხალხი ითხოვს და გააკეთებენ იმას, როგორც საჭიროა. რა ითხოვს და სამართლიანობას, რომელიც დარღვეული იყო ამ 9 წლის განმავლობაში, იმ სამართლიანობის აღდგენას, რაც მათ მინუსად იქნება. ყველაფერი მეტი უნდა გააკეთო ხალხის. ხალხი თავის თავზე არ უნდა იზრდო. მე ამას ვიტყვი. ნორმალურია, რა ვიცი, ზოგან კარგია, ზოგან ისე რა. რა ვიცი, ალბათ ნორმალური იქნება, ვაფხი, სხვა ნორმალურად ცხოვრება. შედარი. შედარი, უკეთესობა მარა. დაწერი ეგარი. ნორმალური აჩენები იყო, ნორმალურად ჩადები. არც მიმიღია მონაწილეობა ძალიან იმის გამო, პირადი გამო იმის გამო და ასე. გუშინელი არჩევნები რამდენ გაყოფილი ხარ? და რა არჩევნები იყო, გაყოფილი ვარ. ნება გალფარის ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი. ყველაფერი კაცველით, მაგრამ როგორც ასეთი, მაინც ამის ყველაფერი არაა. არაფერი არ ყოფილიყო, აცინახოთ არის გამარჯვებული კანდიდატებზე. რა ვიცი, აბა იმედია გამარჯვებული, რასაც ამბობენ და რაც თქვენს მაგას და გამარჯვებული არაფერი. მე არა მაქსიმი. საერთოდ არა მაქსიმი. იმედი იქნება გოლი. ამთავრობის და ჩემი დავის იმედი მას. ჩემი შრომი, ჩემი ხელები. იმედია სიკეთეს გაგუპეთებენ მოსახლეობას, ჩვენზე იზრუნებენ. ცოტას ამოგვასუნთქებენ ახალი მთავრობა. ნახოთ რას გაგუპეთებენ კარს. თუ არ გაგუპეთებენ ხო იცი საიდან წავიდნენ. და წარმოგედა ის. ხა მე. გუშინდელ არჩევნთან დაკავშირებით. არა. რამდენ გაყოფილი ხარ შედეგებში? არ და ბოდიში. არ ვიცი, არ ყოფილა. იქაც თუ ვიჩიკი. ძალიან მაგრამ მართლა გაყოფილები. ძალიან გაყოფილი, ზუგდიდი არის, იყო და იქნება ყო. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავ. მე რა ნახოთ, ყოველს რა იქნება. მე იმაზეც მაშინ იქნები. დამაკმაყოფილებელი იქნება ჩემი მდგომარეობა თუ რაღაცას წარმატებებს ნახართ ოცნებით. თუ აღიღებ, ნახოთ. დიდი. რა ვიცი, ახლა მე პოლიტიკაში არ ვერევი, მაგრამ მაყოფილი ვარ, მინდა რომ ინდოდა გამოიმარჯვა ამ თავრობას და გამოიმარჯვა და იქნება ალბათ უკეთესობა, ნახოთ, მაინც გადავხედოთ უნდა ყველაფერს. ეს უკეთესობა სიკეთე უნდა იყოს, შესაძლებელი უნდა იყოს. უნდა გამოსწორდეს შესაძლებელი ყველანაირი ყველგანა პოლიტიკურობაზე და რეალობაში. უკეთესობა რა არის? უნდა გამოსწორდეს შესაძლებელი. კაცი არ ვერ ყევი. არ მიყურებია და არ მისი ვერ გეცდის. შენ? მე ძალიან მომეწონა. და რასელი დამარჩენდი? არ მეკუპია მომწელება არ. მაგრამ ფილმამდე ნეიტრალური ამჩერელი, რომ ჩვენთვის არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა, ვინ გამოიმარჯვა და
ველი ალბათ იმ სასრულებას რაც დაგვირდა გამარჯვებული და თქვენ მე საკეთეს მოლავალს ველი და იმედია რომ წინ წავალთ და გუშინელი არჩევნების შედეგებით რამდენად დავაკავებთ მაყოფილები ვარ ნამდვილად კარგად ჩატარდა დემოკრატიულად ჩატარდა და ასე შემდეგ გუშინდელი არჩევნებით რამდენად მოვიგებთ არის აქ არა ვარ აქ ავრი და გარგად არა შედეგებია ჯერჯერ არის კი გამარჯვა ოცნების კანდიდატმა ორივე ედიშერ თოლერაიამ და აი აი აი